ძალიან კარგია თუ ხდება რომ თავსლაპი დაისხა და თავსლაპი დაასხა საკუთარ ქვეყანას და თუ ცოტა მაინც ცდილობს სამე გამოასწოროს, მაგრამ არ ამგონია. ესენი თვლიან, რომ ამ თემის წამოწევით ისინი ებზვიან სააკაშვილს, სააკაშვილის გუნდს და წინამთავრობას, ისინი ფიქრობენ, რომ ჩვენ გვქმნიან რაიმე დისკომფორტს. Ჩვენ მათი გამოძიებებისთვის და მათი ძალოვანების მოქმედებებისთვის მსათავართ. Ისინი ამით პრობლემას ამ თემის წამოწევით უქმნიან საკუთარ ქვეყანას. დაწუნებულია, რომ შიგნით მათ პოლიტიკურ გუნდში ძალიან დიდი დისკომფორტი აქვთ. იმასთან დაკავშირებით, რომ პრემიერ-მინისტრმა ძალიან უგუნური და უპასუხო განცხადებები გააკეთა და ვფიქრობ დღევანდელი განმარტებებიც სანახევრო ძალიან სუსტი, მაგრამ ერთგვარი მცდელობაა ამ პასუხისგებლობიდან გამოძრომის.